გამარჯობა მეგობრებო, სლოტის მოყვარულებო, განვიხილოთ ნეტენტის მორიგი სლოტი, Gold Money Frog. ჯეკპოტიანი სლოტი არის მეგობრებო, სამი სახის ჯეკპოტი არის. მინიმუმ სამი სიმბოლო, რომელიც მომგებიან ხაზზე დაჯდება, გადაგვიყვანს ჯეკპოტის სათამაშოდ. დატრიალდება ბორბალი და იმის დამიხედვით თუ რა დაჯდება ბორბალზე, იქნება ჩვენი მოგება მეგობრებო. Slots აქვს free game-ი, მინიმუმ 3 scatter სიმბოლო გადაგვიყვანს free game-ზე და დაგვასაჩუქრებს 10 free spin-ით, 4 სიმბოლო 20 free spin-ით და 5 სიმბოლო 30 free spin-ით. ეხლა მეგობრებო, თქვენ ეკრანზე ხედავთ რომელი სიმბოლო რამდენ ქუშიანი არის. რაც შეიძლება მომგებიან ხაზებს, სულ არის 25, დავიწყოთ თამაში, გისურვებთ იღბალს და მოგებას. გადავდივართ ჯეკპოტის სათამაშოდ მეგობრებო, სამი ბონუს სიმბოლო, ეხლა დატრიალდება ბორბალი, რომელიც შეგვიძლია გავაჩეროთ 10 წამის განმავლობაში, ან 10 წამის შემდეგ გაჩერდება თავის. ვერ მოვიგე ჯეკპოტი, მაგრამ ვისურვებდი რომ თქვენ მოგეგოთ, გავაგრძელოთ თამაში. ხშირი ბონუსი აქვს მეგობრებო ამ სლოტს და ხშირად ითამაშებთ ფრი სპინერს.
დიდი მადლობა მეგობრებო ამ ვიდეოს ნახვისთვის. დალაიქეთ ჩვენი გვერდი Facebook-ზე, გამოიწერეთ YouTube-ის არხი და დაელოდეთ სიახლეებს. იღბალს გისურვებთ და მოგებას.